ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტადაა, ჭეშმარიტადაა, ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტადაა. კიდე ერთხელ გილოცავთ ამ ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან დიდ დღესასწაულს და ყველა შეეწიოს ჩვენი უფალი იესო ქრისტე და ჩვენი წმინდა გიორგი. ჩვენი ერის ისტორია ძალიან გავს წმინდა გიორგის ისტორიას და იმიტომ შეიხვალა ქართველმა წმინდა გიორგი განსაკუთრებულად, რომ რაც უფალმა გააკეთა ჩვენთვის, ჩვენ ვცდილობთ, რომ წმინდა გიორგი მიცხოვრა ისე, რომ თავი დადო ხო თვითონაც რა ქრისტესთვის და ქრისტიანობისთვის. ჩვენი ერის ისტორიას თუ ავიღებთ, აი ამდენი საუკუნეა, ხო? და როგორი ცხოვრების წესი გვაქვს. გინდ მართლმადიდებელი იყოს, გინდის იყოს, გინდის იყოს, აბსოლუტურად, ხო? ყველა მოდის ხოლმე და თუ იმპერიებში არიან, ხო, ეს ბიზანტია იქნებოდა, რუსეთი იქნებოდა, თუ სხვადასხვა გინდ ეხა მართლმადიდებლებს ისაც ვძახოდით, ყველა დაპყრობაზე მოდიოდა, ყველა ომით მოდიოდა და სისხლით და მაყვილით მოდიოდა, ხო? ან ქართველი კაცი ქრისტეს არასდროს არ ღალატობდა. ჩვენი ქართველების ბედი მასეა, რომ მასე უნდა ვიცხოვროთ, მასე უნდა გავაკეთოთ და შეგვეწიოს უფალი და დედა ღვთისმშობელი და ჩვენი წმინდა გიორგი. როგორც უფალმა დადო თითოეული ჩვენთანგანისთვის თავი, ჩვენც უნდა ვეძიებდეთ სიკვდილს ქრისტესთვის. თუ მოგვიწოდებს, ხო? არც მაგაზე არ უნდა დაიხიოს ადამიანმა უკანა ჩვენმა დიდმა მეფემ, ერთ-ერთმა უდიდესმა მეფემ ვახტანგ გორგასალმა მაგი ანდერძად დაგვიტოვა და ჩვენი ერი ღირსეულად ასრულებს მაგას. და იცით, ცოტა ხნის წინ, როდესაც იყო მსოფლიო პანდემია, ყველა როგორ შეშინდა და ეხა სიკვდილის ვის უნდა ხო ძალით სიკვდილი, მაგრამ ქართველმა ერმა რა გააკეთა, ღმერთის დიდება არ მიუტოვებია. ეკლესიიდან არასდროს არ გავრცელებულმა ღმერთის როგორ შეგვეწია. და დღეს მთელ მსოფლიოში ომები და ასეთი აურზაური რომ არის, ჩვენი ქვეყანა უფლისაგან დაცულია, უფალი გვიცავს. უფალს ვინც უყვარს, ყველა უყვარს, მაგრამ მერე ვინც უფალს ადიდებს და ვინც მადლიერია უფლის, ხო? იცის რა გჭირდება და გვაძლევს იმას. ჩვენ ქართველები როგორ ვართ, ერთმანეთს თუ ვატკენთ ხოლმე და ერთმანეთს თუ შევებრძოლებით, თორე თუ გავერთიანდით, ვერამტერი ვერ დაგვიდგება. წელს პირველი გიორგობა ჩვენს უწმინდესთან ერთად რომ ვერვესწრებით და ღმერთმა აცხოვროს მისი უკვდავესული და დაამკვიდროს ის, სადაც მართალი განისვენებენ და ჩვენ როგორც ქრისტიან ერს, როგორც ღვთისმშობლის მოყვარულ ერს შეგვშვენის, რომ ისე ვიცხოვროთ, რომ არ შევწყვეთ უფლის წინაშე. ეხა მინდა დაგამშვიდოთ რა, ეხა რა ვიცი ხან ეტყობა ეს აი ახალი პატრიარქის სანამ გამოვირჩევთ ახალ პატრიარქს, პრესა ტელევიზიებში ნებათა ღელვაა ხოლმე ტელევიზიებს და იმასაც ეხა ვერ გამტყუნებთ იმაში, რაღაც თემის აწევა უნდათ. მერწმუნეთ, რომ აი გუშინ ლოცვას რივ ჩამოვასწარი, ყოველ დღე იმაში ვართ რა, ვამზადებთ მაგ იმას და შიგნით სიმშვიდეა, არავინ არ ერევა და არც გავაბედინებთ ვინმეს რა ჩარევა რომ უნდოდეს. რა შიგნითაც რომ უნდოდეს, ჩვენს წევრს რომ უნდოდეს ჩარევა, ის ვერ გაგვიბედავს, არა თუ გარედან ვინმე გაგვიბედოს, მაგის კარგად იცოდეთ. ქვეყანაში იქნება თუ ქვეყნის გარეთ. მასეთი რამე არ ხდება თუ არა გამოვიდოდნენ და იტყოდნენ, ხო? აი სამი კანდიდატი დარჩა და რომელიმე მხარე მაინც იტყოდა. ყველაფერი მიდის ნორმალურად. მალე ალბათ კრების იმასაც გადავწყვეტ, როდის იქნება და გამოვირჩევთ და ნებათა ღელვას დაცხრება რა. ეხლა ყველას მოსაწონი, მთავარია ღმერთს რა უნდა ის ვიფიქროთ ხოლმე და არა ის მე ეს მომწონს, მე ის მომწონს, ხო? ღვთის ნებას უნდა ეძიებდე ადამიანი ყველაფერში და მერწმუნეთ, რომ რაღაც უძლურები არ გეგონოთ, უწმინდესმა თავის სიცოცხლეში გვასწავლა როგორ მართოთ. როგორ იმართოს ეკლესია. ძალიან საიმედო ხელშია ჩვენი ეკლესია და ვისაც გამოვირჩევთ, ხო? მე არ ვიცი რა, ეხა უფლის ნება როგორც იქნება, ისე იქნება. აუცილებლად გავაგრძელებთ ისევ თქვენთან ერთად წინსვლას, სულიერ წინსვლას. ღმერთმა დაგლოსოთ, ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა სულისმიდის მათ დაგავსოთ და არი ნერვიულოთ რა. თორემ მკითხაობის ავით არის, ამ მკითხავებით არიან ესა, ისა, ამას ამდენი ხმა, იმას იმდენი ხმა, მანამდე როგორ იწერებოდა, ხო? ჩვენზე კარგად არავინ არ იცის რა ხდება, როგორ ხდება და მშვიდობაა რა, ერთმანეთში მშვიდობაა. ზოგჯერ შეიძლება ვინმე უკმაყოფილო იყოს, მაგრამ ეხა უკმაყოფილოს ადალებს. არც ეკლესიაში არ დაილევა და არც გარეთ არ გვაკლია. ჩვენი არჩევნები არ გავს. ერში როგორც არის არჩევნები, სხვანაირად არის და ვისაც ავირჩევთ, ხო, ვალდებულები ვართ ვაღიაროთ და ისე არ არის რა, რაც წახვიდეთ და უცხოელებს უთხრა, რომ აბა ლეგიტიმაცია შენ მომეცე. ჩვენსაც ჩვენ გადავწყვიტავთ რა. უცხოელები თავისას მიხედავენ. არც არავის საქმეში არ ვერევით და არც არავის არ ჩავრეთ, არ ნერვიულოთ მაგაზე, ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგაძლიეროთ და უმეტესობასთან რა ვისაც საუბრობ, მზად ვართ რომ ერთობით და ერთსულოვნად არ შეგარწმუნოთ, არც ღმერთს არ დავწყვიტოთ გული და არც თქვენ არ დაგწყვიტოთ გული, ყველაფერი კარგად იქნება ღვთისმშეწონით რა, მერწმუნეთ. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგახაროთ და ღმერთმა სულიწმინდის მაგ გაგავსოთ. დანარჩენი არაფერია, ცოტა ხანი ვისაც გართობა უნდა ტელევიზორთან გაერთა. გადაწყვეტილებას ღმერთთან ერთად ჩვენ მივიღებთ. გაიხარეთ.